think you know that our, that is a key priority. The support that already has been given. So, Having in mind that, I would say it's just a migrant, for Russians if they come and start invading, they need to take 2 days. Just the government will continue the way. Proper command and control structure. We brief it, but we are ready. So sorry for making such a long statement. No, sir. In 2005, the platoon served in Kosovo. Thank you very much. სამხედრო ასე სხვადასხვა უსაფრთხოების სფეროში ფართო ასპექტებში, მაგრამ რა თქმა უნდა ძირითადი მიზანი მაინც არის ჩვენი ურთიერთგამოცდილებების გაზიარება. ესტონეთი არის პატარა ქვეყანა საქართველოს მსგავსად, მაგრამ მან ბევრ წარმატებას მიაღწია, იგი არის როგორც ნატოს, ასე ევროკავშირის წევრი, ამიტომ მათი გამოცდილება ჩვენთვის საინტერესოა, მაგრამ რა თქმა უნდა მათთვისაც ასევე საინტერესოა ჩვენი გამოცდილება, თუ როგორ ვითარდება ჩვენი შეიარაღებული ძალები და რა პროცესები მიმდინარეობს. აქტიურად თანამშრომლობთ საგანმანათლებლო სფეროში, აქტიურად თანამშრომლობთ ისეთ საკითხებში, როგორც არის კიბერუსაფრთხოება და ესტონეთი ძალიან გვეხმარება ნატოსთან ურთიერთობაში იმ საკითხების და იმ ნაბიჯების გადადგმას, რაც ჰქვია მათი გამოცდილება, რომ ჩვენ გავგვიზიარო. საქართველო ესტონეთის ერთ-ერთი ახლო და საუკეთესო მეგობარია. ვიზიტის მიზანია ქვეყნებს შორის მეგობრული ურთიერთობის გაღრმავება, ასევე გამოცდილების გაზიარება და ერთმანეთისგან სწავლა. ჩვენი მხარე ძალიან დაინტერესებულია საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარე რეფორმებით.